მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდა ესეთი პროგნოზები, ესეთი ინფორმაციები. ტარო მოგაწვდით კონკრეტული ადამიანის ინფორმაციას, ორი ადამიანის, ამდენთაც ორ ვარიანტად გაიშლება ოშოძენ ტარო. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მომისმინეთ, მიყურეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ორი ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. მაშასე თქვენ წინაშია ოშოძენ ტარო და ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. ახლო მომავლის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები და თქვენი ნაბიჯები როგორი იქნება? ან როგორი უნდა იყოს რჩევები ტაროსგან? რა რჩევებს მოგცემთ ოშოძენ ტარო? ვნახოთ, აბა ვნახოთ თქვენს თვალწინ მოხდება არგანების ამოღება, ასე იგი პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. ჯერ პოზიტიური იყოს აქეთ და ნეგატიური იყოს აქეთ. მოდით ასე გავაკეთოთ. პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები პირველი ვარიანტისთვის. პოზიტიურია. ეხლა აქეთ ნეგატიური. პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები პირველი ვარიანტისთვის და თქვენი ნაბიჯები. ვნახოთ პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. აქ ჩანს შერიგება, კომპრომისი, დაახლოება, ისევ შეხვედრა, ნაბიჯები, სიყვარული, რომანტიკული სიყვარული, სულიერი რაღაცა, ეს თითქოს მიტევება, რაღაც უფრო მეტი დაახლოება, სულიერი დაახლოება, ბედნიერება, სულის სიმშვიდე. აი ესე ჩანს რაღაც პოზიტიური ასპექტები. აქ ჩანს კიდევ რაღაცის დასრულება, დიდი ხნის, რაც აი ნაკტანჯავდათ, რაც გაფიქრებდათ, როგორი იქნება, რანაირად იქნება. მესამე თვალის ადგილზე ფაზლით შეივსება, ინახეთ, აი მესამე თვალის ადგილზე. ეს ნიშნავს, რომ თქვენი ფიქრი, ის პროცესი თუ რაც გაფიქრებდათ დიდი ხნის მანძილზე, ის დასრულდება. შეიძლება ითქვას, რომ ამ დასრულებამ შეიძლება ერთი სხრიფ გაგახაროთ, მაგრამ მეორე სხრიფ შეიძლება არც გესიამოვნოთ, არც მოგეწონოთ, იმიტომ რომ ეს იქნება რაღაცა პროცესის დასასრული. რაღაცის დასასრული იქნება და მე აღარ გაგრძელდება ეს. გააჩნია, იცით რა არის ეს? რაღაცის დასრულება ჩანს. დანაშაულის შეგრძნება ჩემო კარგო, ძალიან განიცდით რაღაცას, ზედმეტად განიცდით. ამ დროს სულაც არ არის აი ესეთი რაღაც, ძალიან მუქფერებში უყურებთ რაღაცა მოვლენას, ძალიან ართულებთ. სულაც არ არის ეს მოვლენა ასეთი, აი სწორედ აი ეს არის, რომ თავდება თქვენ ცხოვრებაში და თქვენი თანკმაყოფილებაც არის და თან უკმაყოფილებაც არის. ეს მთავრდება, მაგრამ თითქოს რაღაცა უინტერესო გახდება მერე თქვენი ცხოვრება, რაღაც გესმით, აი ასეთნაირად უინტერესო. თითქოს აი მერე რაღაზე უნდა იფიქროთ, რა, აი ესეთი სიტუაცია. ეს საფიქრალი გაქვთ და ეს საფიქრალი რომ მოგეშვებათ, მერე მოგეხსნებათ, მერე რაღაზე უნდა იფიქროთ, რაღაც თითქოს აი ესეთი. რაღაც სიცარიელის იგრძნობთ მერე. მაგრამ არ არის მასე ჩემო კარგო, თქვენ მოგეცემათ საშუალება, რომ დაფიქრდეთ ამ ყველაფერზე, თქვენ სიტუაციაზე. აქ საუბრობ ახლა პირველ ვარიანტზე. თქვენ გეძლევათ საშუალება, რომ დაფიქრდეთ ამ სიტუაციაზე და ეს ყველაფერი რომ დასრულდა, ხო, რომ დასრულდება. თქვენ მოახდენთ გადაფასებას თქვენ ცხოვრებაში და ეს ყველაფერი მოიაზრება წარსულში, გესმით? ეს რაღაცა, აი რაც ძიმე იყო თქვენთვის რაღაცნაირად, აი თითქოს მხრებზე გაწვათ რაღაცა სიმძიმე, ტვირთი. Ну, ეს ჩანს რაღაცა პოზიტიურ ასპექტებს განвихილავ. თან ჩანს კომპრომისი. აი ნახეთ, კომპრომისი ჩანს, დათმობა,
აი თქვენ რომ არ დაგეთმოთ და რომ არ მომხდარიყო საერთოდ ეს დათმობა, ეს შერიგება, მაშინ ეს არ ესეც არ მოხდებოდა ეს დასრულება რაღაცა პროცესის თქვენ ცხოვრებაში. ახლა ნახეთ, ეს ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა, ხო? ვიღაცის სიტუაციასთან ძალიან ახლო იქნება. მოდით, ეს არის პოზიტიური ასპექტები, ახლა ვნახოთ ნეგატიური ასპექტები, აბა ვნახოთ. ნეგატიური ასპექტები, სიტუაცია, ესე იგი, ახლო მომავლის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. აქ ჩანს თქვენი თავგადასავალი, თქვენი ხიფათიანი თავგადასავალი, მინდა გითხრათ, ხიფათიანი თავგადასავალი, როცა შეიძლება ადამიანს ფეხი გადაუბრუნდეს, გესმით, და ეს ფეხის გადაბრუნება არის დაკავშირებული თქვენ შეცდომებთან, შეიძლება საბედისერო შეცდომასთანაც გააჩნია. შეიძლება აი ამ შეცდომამ მნიშვნელოვნად შეცვალოს თქვენი ცხოვრების გეზი, ასე ვთქვათ. თქვენი მფარველი ანგელოზი გეუბნებათ წამომყევი, მაგრამ თქვენ არა, თქვენ რაღაც ძალიან ჯიუტად მიუყვებით მაინც თქვენს გზას. თითქოს რაღაცა გამოცდა გინდათ თქვენს თავს ჩაუტაროთ, თითქოს რაღაცა თქვენს თავს ცდით, აი რაღაცა შესაძლებლობებს კბილს უსინჯავთ, ასე ვთქვათ, თქვენ შესაძლებლობ რა შეგიძლიათ, გესმით? რაღაცა აი გამოცდებს უწყობთ თქვენს თავს, რა ვიცი, რაღაცნაირად. თან ამას ყველაფერს აცნობიერებთ. ძალიან კარგად აცნობიერებთ ამ ყველაფერს. აი ეს არის ბუდა. ხო, თქვენი ცნობიერება, იცით რა, როგორი რაღაცაა. თქვენ ამ ყველაფერს აცნობიერებთ და რასაც გთავაზობენ, თითქოს იცით რა, თითქოს იტყუებთ თავს, მაგრამ სინამდვილეში თქვენ არ ტყუდებით. აი ისეთი ტიპი ხართ. შეიძლება იმას ვიღაცას ეგონოს, რომ თქვენ გატყუებთ, მაგრამ თქვენ არ ტყუდებით, უბრალოდ იტყუებთ თავს. ეს ალბათ იმ წუთში გაწყობთ და იმიტომ. აი რაღაცა ტვირთი, თითქოს ტვირთი გაქვთ, თითქოს რაღაცა ცხოვრებაში, ცხოვრებისეული რაღაცა ტვირთს ზიდავთ თქვენ, და აი ეს ტვირთი, იცით რა არის, შეიძლება რაღაც სულის ტკივილამდე მისული რაღაცა არის. აი სულის ტკივილს განიცდით და ერთი სული გაქვთ, როდის განთავისუფლდებით, და ალბათ აი ეს განთავისუფლება ჩანს აი აქ პოზიტივში. განთავისუფლება სწორედაც რომ ჩანს, აი ეს იყო, აი ეს განთავისუფლება ჩანს. და თქვენ ეს თან გიხარიათ და თქათან არა. რაღაც აი ეს რომ მოგეხსნებათ, თითქოს მიჩეული ხართ ამ ტვირთს. არ ვიცი, თითქოს მიჩეული ხართ. იმიტომ რომ ალბათ შეზრდილია თითქოს თქვენში და მიჩეული ხართ უკვე ამას. და მე როცა განცალკევდებით, ხო, აი ამ რაღაცა ტვირთისგან, კი ბატონო, განთავისუფლდებით ყველაფერი, მაგრამ თან ეს არც გიხარიათ. რაღაც წყინთ თითქოს, რაღაც სიცარიელეს გრძნობთ, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. მოდით ახლა ვნახოთ ამასთან დაკავშირებით თქვენი ნაბიჯები აი აქ პოზიტიურ მხარეს, პოზიტიურ ასპექტებში ვნახოთ თქვენი ნაბიჯები. პოზიტიურ ასპექტებში თქვენი ნაბიჯები. თქვენი მოგზაურობა, თქვენ ძალიან გიყვართ ეს რაღაცა, იცით რა არის, ცეცხლთან თამაში, ცხოვრებისეული რაღაცა თავგადასავლო, რაღაცა ისეთი სიტუაციები, არ უშინდებით, თითქოს ცეცხლზე თამაშებით, კიდევ გავიმეორებ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს მიუხედავად ამ დიდი დაბრკოლებებისა, თითქოს სამყაროც რაღაცნაირად გიდგათ, გვერდით, იცით, რაღაცნაირად გრძნობს, რომ თქვენ გიყვართ თამაში და როგორი სიტუაცია, იცით, შეიძლება ჭაობში ჩაიძიროთ, ამოხვიდეთ, მაგრამ სულთან ამოხვალთ, გესმით? აცნობიერებთ ამას ყველაფერს. თქვენ არ იძირებით ბოლომდე, გესმით? შეიძლება ადამიანი ჩაიძიროს და ბოლომ ვერც მოვიდეს, გონს ისე ჩაიძიროს, მაგრამ თქვენ შეიძლება ჩახვიდეთ რაღაც და ამოხვიდეთ ისე, რომ დაიფერთხოთ და მორჩა. და აცნობიერებთ ამას ყველაფერს. ეს პირიქით თქვენ გაძლევთ რაღაც, უფრო მენტალურად იზრდებით, იცით? აი რაღაც ახალი ხედვა, ეს გაძლევთ ახალ ხედვას, რაღაცა სიბრძნეს, რაღაც მდუმარეთ შეგიძლიათ თქვენ გაანალიზოთ აი ეს პროცესები, ეს ყველაფერი, რაც ხდება თქვენს ირგვლივ და თქვენს თავს.
ნახოთ ახლა თქვენი ნაბიჯები აი ამ ნეგატივის ნეგატიურ რა ქვია ამაში ასპექტებში, ნეგატიურ ასპექტებში ნახოთ აბა თქვენი ნაბიჯები. Негативურ ასპექტებში თქვენი ნაბიჯები. ძალიან სუფთასულის ადამიანი ხართ, ძალიან მიამიტი, მაგრამ ამავე დროს იცით რა არის? ძალიან ლაღი. შეიძლება უარყოფით ადამიანებმა, ნეგატიურ ადამიანებმა თქვენი ხასიათით ისარგებლონ. ბევრი ბევრჯერ დაგიდონ ფეხი, მაგალითად ბევრჯერ ჩაგაგდოთ საშიშროებაში. მაგრამ თქვენ გამოდიხართ ყველგან მშვიდად, მშვიდობიანად, იმიტომ რომ თქვენს გვერდით არის სამყარო. რატომ იცით? სამყარო გრძნობს, რომ თქვენ ხართ სუფთასულის ადამიანი. კიდევ გეუბნებით. თქვენ შეიძლება ჩაიზიროთ ჭაობში, მაგრამ ამოხვალთ, დაიფერთხებით და ისევ სუფთა ხართ. თქვენ აანალიზებთ ყველაფერს, ყველაფერს აბსოლუტურად. თქვენ სულიერად იზრდებით, აი მენტალურად ძალიან აი რაღაც სასწაულად პირდაპირ. თქვენ შეგიძლიათ რომ აი ამ ყველაფერს ბოლოს გავაგავაწლები ხო? აი ძალიან ისე დაждდეთ და გადახედოთ ამ ყველაფერს და გაიხსენოთ ეს რომ აი რეები გამიკეთებია, მაგრამ მე დღეს გამარჯვებული ვარ. აი ესე ეთქვით თქვენს თავს. მე დღეს გამარჯვებული ვარ, იმიტომ რომ მე ეს ყველაფერი გადავიტანე. მშვიდობიანად გადავიტანე ეს ყველაფერი და არაფერი არ დამმართნია. თქვენ გეძლევათ სიბრძნე. დიდი სიბრძნე თანაც მენტალურად იზრდებით უმაღლეს დონეზე და თქვენ აი რაღაც ისეთ შინაგანი გაბწყინება ხდება თქვენი და ამას თანდათანობით უფრო იგრძნობთ. აი მე მინდა გაჩვენოთ ჩემი უსაყვარლესი ორი არკანი ოშო ძინტაროში. აი ეს არის სიბრძნე. სიბრძნე, როცა ადამიანი უკვე ცხოვრება გამოვლილია და იმას ახსენდება ეს თავისი ასე ვთქვათ ცუღლუტობები ახალგაზრდული გესმით და აი ესეთი სტარი ნაბიჯები დიახ და ამ ყველაფერს გადარჩა ეს ადამიანი და ეხლა მხოლოდ იხსენებს და ტკბება აი ამ რაღაცა სულელური ნაბიჯებით რომ მან ეს ყველაფერი მოიტოვა და ღვთის მადლით ის გადარჩა ამ ყველაფერს. დიახ, ნამდვილად სამადლობელია ასეთ ადამიანს სამყაროსთან. აი ნახეთ, აი ეს ხართ თქვენ, აი ეს სუფთასულის ადამიანი, რომელიც ნაბიჯებს გავს. ძალიან წინ დაუხედავად, რამდენჯერმე უსკულში ჩავარდნილა, ამოსულა, გადარჩენილა, რა ვიცი მე, ხან თავისნებით ჩავარდნილა, ხან ხელი კრეს და ჩააგდეს. მოკლედ ამ ყველაფერს გადაურჩა ეს ადამიანი, გესმით, გადაურჩა. და ეს ადამიანი იმსახურებს ნამდვილად სამყაროს თანადგომას. ნამდვილად, იმიტომ რომ ეს არის სუფთასულის ადამიანი, მიუღედავად იმისა, რომ მას ბევრჯერ დაუდეს მახე, ბევრჯერ მოატყუეს, ბევრჯერ ზურგს უკან უღალატეს, მაგრამ ის მაინც ენდობა ადამიანებს. ის არ არის ბოროტი ადამიანი, გესმით? არ არის ეს ბოროტი ადამიანი, მტერიც კი უყვარს. მტერიც სამყაროს უყვარს ასეთი ადამიანები, გესმით? უყვარს. მიუღედავად ამ ბევრი ბოროტებებისა, რაც გაუკეთეს მას ადამიანებმა, ის არ გაბოროტებულა. მან შეინარჩუნა თავისი სული ძალიან სუფთად. აი იმიტომ მეყვარს მე ეს არკანი. ესეთი და ამას ქვია, ამ არკანს ქვია სულელი, ხო? სულელი ქვია. მაგრამ ჩემთვის ეს არის ყველაზე სუფთა. ყველაზე სუფთა, ყველაზე მიამიტი, ყველაზე სუფთა სული და ყველაზე კეთილშობილი ადამიანი. ხო, აი ეს ორი არკანი ამოვიდა თქვენთან ამ პირველ ვარიანტში. ეს ხართ თქვენ, მინდა გითხრათ შემოკარგო. ეს ხართ თქვენ. სამყარო გვერდით გიდგათ, ნუგეშინიათ, ყველაფერი კარგად იქნება. შეგიძლიათ თქვენ მიენდოთ ბედს. სამყარო თქვენს გვერდით არის. Ну, რა თქმა უნდა, გონება რისთვისა გვაქვს ჩვენ? გონება უნდა დაატანოთ ყოველ ნაბიჯს და უნდა იმოქმედოთ გონივრულად. მეორე ვარიანტი, ვისაუბრეთ პირველ ვარიანტზე, ახლა მეორე ვარიანტი. ესე იგი, პოზიტიური ახლო მომავლის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები თქვენი ნაბიჯები. ახლო მომავლის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები აქეთკენ იქნება
პოზიტიური, აქეთკენ ნეგატიური. Позитивური და ნეგატიური. Позитивური. ახლო მომავლის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. პოზიტიური ასპექტები. Ну, აქ უფრო პოზიტიური ენერგიებია, რომელიც თქვენში ძლავრად არის, გესმით, მიუხედავად აი ამ პროცესებისა, რაც თქვენთან ხდება. აი აქ ჩანს თქვენი ოცნება, რომ იყოთ თქვენ საყვარელ ადამიანთან, რომ ესე იგი სხვებს რო ურებთ რაღაც შეყვარებულებს, ძალიან კარგად ბედნიერად გინდათ, რომ თქვენს იყოთ. ცოტა არ იყოს თქვენი ეჭვიანობაც ჩანს. მოდით ნახოთ აბა თქვენი ეჭვიანობა რამდენად საფუძვლიანია ამ პიროვნებასთან. ვიცით, მინდა გითხრათ, რომ თქვენს ფარველ ანგელოს არ მოსწონს ეს ურთიერთობა და მინდა მიაქციოთ ყურადღება თქვენს სამყაროს მიერ მინიშნებებს და თქვენს ქვეცნობიერს. ფარველი ანგელოზი გეუბნებათ, წამომყევი გზა ჩემს მხარეს წამოდი, მაგრამ თქვენ არ უჯერებთ მას და მაინც გინდათ იქით, სადაც გინდათ. მაინც გინდათ ის, ვინც გინდათ. და მინდა გითხრათ, აი აქ ჩანს თქვენი ჩაღრმავება თქვენს თავში, თქვენ შეგიძლიათ როგორც ეთქობა მედიტაციების ტექნიკას ფლობთ და თქვენ შეგიძლიათ აი ეს ჩაღრმავება აი ნახეთ თქვენს თავში შეცნობა, საკუთარი თავის შეცნობა. ხო. აი ესეთი თვისებები გაქვთ და ძალიან კარგია აი ეს კიდევ, ეს არის უმაღლესი არგან, ეს არის ტუზი. ტუზი, ეს არის ღრუბლების ტუზი. სადაც ქვეცნობიერ, ესე იგი შემეცნება თუ ცნობიერების უმაღლესი დონე, ცნობიერების უმაღლესი დონეა. და აქედან ხდება, ესე იგი ზევიდან, ზემოდან ხდება თქვენ აცნობიერებთ ყველაფერს, რა ხდება, გესმით, რა ხდება თქვენს ირგვლივ, თქვენს თავს. ყველაფერს ამას აცნობიერებთ. თითქოს მესამე თვალიც გაქვთ განვითარებული. აი ეს არის რაღაცა პოზიტიური ასპექტები. მოდით თქვენი ნაბიჯები ვნახოთ ამ პოზიტიურ ასპექტებთან დაკავშირებით. რაღაცას უშვებთ თქვენი ცხოვრებიდან, რაღაცას ამთავრებთ თქვენი ნებით, თქვენი ნებით. ან რაღაცა მთავრდება, ან რაღაცა მთავრდება, ან თქვენი ნებით რაღაცას ამთავრებთ. ეს არის თქვენი ნაბიჯები. აი ნახეთ თქვენი ნაბიჯები რაღაცისგან, რაღაცას გინდათ გაემიჯნოთ. რაღაცისგან გინდათ რომ იზოლაციაში იმყოფებოდეთ რაღაცისგან. თუმცა ეს არის მტკივნეული თქვენთვის, მაგრამ თქვენთვის, ვინაიდან ეს ეს ჯობს თქვენი მომავალი ცხოვრებისთვის, თქვენი საერთო თქვენი თავისთვის, ასე ჯობს, ხო? ამიტომ თქვენ ახორცილებთ ამის რაღაცისგან იმ იზოლაციას. აი გაშვებას ნახეთ, უშვებთ რაღაც ამთავრებთ, მოკლედ რა, თქვენ ცხოვრებაში არის რაღაცა ესეთი გარდამავალი პერიოდი. რაღაცა მთავრდება, რაღაცას იწყებთ ახალს. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის თქვათ ძალიან ისეთი სამხიარულო, ასე ვთქვათ, თქვენთვის არ არის სამხიარულო. აი ეს თქვენი ნაბიჯები, ეს რაღაცა გარდაქმნები ასეთი. მოდით ნახოთ აბა ნეგატიური ასპექტები რა არის. ნეგატიური ასპექტები. აქ ხელს გიშლით თქვენ პიროვნება. პიროვნება გიშლით ხელს, რომელსაც მასკა აქვს, ნიღაბი აქვს ჩვენი როდ კარგად მორგებული. თქვენ თავს გაჩვენებთ ძალიან ისეთ კარგ პოზიტიურ პიროვნებად, მოსიყვარულე პიროვნებად, ფხიარულ პიროვნებად, მაგრამ სინამდვილეში ის ძალიან მშვენივრად გეხვევათ კისერზე და შეიძლება მოგახშოთ. Ну, რა თქმა უნდა, მეტაფორულად. მეტაფორულად. ეს არის, ეს შეიძლება იყოს დიდი სიყვარული, ძალიან გაყვარებთ ეს ადამიანი თავს. და რაღაცა ინტერესი აქვს ამ პიროვნებას, რაღაცა დიპლომატიურად გიდგებათ, რაღაცა ინტერესი აქვს ამ პიროვნებას თქვენთან მიმართებაში. და ძალიან ესე ტექნიკურად, ესე დიპლომატიურად იყენებს თქვენს რესურსებს.
შეიძლება ითქვას, ეს არის თქვენთვის ტვირთი, რაღაცა დანამატი, რაღაცა ისეთი პარაზიტივით, რაღაცა ისეთი პარაზიტივით, მაგრამ იცით რა არის, აი თქვენი ნებით თქვენ აძლევთ ამის უფლებას, თქვენ აძლევთ ამის საშუალებას, რომ ეს იყოს პარაზიტი თქვენ ცხოვრებაში. აი აქ ჩანს თქვენი ნდობა, ენდობით თქვენ ამ პიროვნებას. თუმცა რა არის იცით, თუმცა თქვენი მიამბოხე სულიც ჩანს, თქვენ თუ გაბრაზდით ომ დღისას. მაგრამ მთავარია, რომ არ გაბრაზდეთ, სწორედ ამ შემთხვევაში ჩანს რაღაცა მომენტამდე თქვენი მოთბინება. კი ბატონო, ჩანს რაღაცა მომენტამდე მოთბინება, მაგრამ თქვენ თუ გაბრაზდით, მორჩა. აბა ვნახოთ მერე თქვენი გაბრაზების შემდეგ რა მოხდება. რა ბედი ელოდება ამ პიროვნებას. თქვენც ისევე როგორც პირველ ვარიანტში ხართ რაღაც ესეთი თავგადასავლების მოყვარული, თითქოს ცეცხლზე თამაშებით, გრძნობებთან. რაღაცნაირად კომპრომისი შეგიძლიათ. მშვიდობიანი ადამიანი ხართ ზოგადად, მშვიდობიანი, არ გინდათ ეს უსიამოვნება და რაღაცა, და უფრო გირჩევნიათ, რომ მოითბინოთ, ჩაყლაპოთ, მოითბინოთ და გავიდეს ამასობაში ეს დრო. Ну რაღაცნაირად მშვიდი პიროვნება ხართ. Упро თქვენში წარჭარბობს აი სიყვარულის ენერგია, სიყვარულის, ნახეთ, აი მეხუთე ენერგეტიკული არხის ფერი წვანე ჭარბობს აქ. ეს არის გულის ენერგეტიკული არხის ფერი. გული ხო თვითონ სიყვარულია, ხო? გული საზრდოობს ჩვენი სიყვარულით. მოდით ნახოთ ახლა თქვენი ზოგადად თქვენი მომავალი როგორი იქნება. აქაც ამოვიდა სულელუკა, ჩემს საყვარელი არკანი. აქაც თქვენ ამოხვედით როგორც სუფთა სულის ადამიანი, რომელსაც ხვდება გზა და გზა, აი ასეთი პიროვნებები, რომლებიც ცდილობენ თქვენს მოტყუებას. მაგრამ მიუხედავად ამისა, თქვენ მაინც ენდობით ადამიანებს, იმიტომ რომ თქვენ ხართ სუფთა სული. მიამიტი, ნუ მიამიტიც ალბათ მიამიტიც, მაგრამ ნუ გეშინიათ შემოკარგოთ, თქვენ დაგიფასდებათ ეს ბონუსების სახით, თქვენ გიგროვდებათ სამყაროში და ისეთ დროს დაგიდგებათ სამყარო გვერდით, როცა აი ძალიან დაგჭირდებათ მისი თანადგომა. თქვენ ამას იმსახურებთ. აი ნახეთ შემომკმედის თანადგომა. თქვენს გვერდით არის, პირდაპირ ამოვიდა თქვენს გვერდით. აი ნუ რაფრის დარდი ნუ გექნებათ ჩემო კარგო. ნუ რაფრის შეიძლება თქვენ დაუცველი იყოთ თქვენი მიამიტობით, თქვენი სუფთა სულით არ იყოთ ისეთი ეშმაკი, ისეთი აი როგორც მაგალითად აი ეს ადამიანი რო ჩანს აქ თქვენთან, აი ეს ხო არ ხართ ესეთი თქვენ. თქვენ ხართ აი ასეთი ადამიანების მსხვერპლი, აი მაგალითად აი ასეთი ადამიანის, რომელიც ამოვიდა ესეც კიდევ, რომელიც ტვირთად გაწევთ, ტვირთად სიმძიმე. ეს შეიძლება იყოს სულიერი სიმძიმეც, რომელიც გიქმნით ვიღაცა გიქმნით თქვენ ამ სულიერ სიმძიმეს. ერთი სული გაქვთ როდის, ნუ იცით რა არის, ერთი სული არა, მაგრამ შეიძლება შეგუებულიც ხართ, იცით? შეგუება შეიძლება მოხდა. შეგუება აი ამ სიტუაციასთან. მაგრამ იმედია, რომ ყველაფერი კარგად იქნება, ჩემო კარგო. ყველაფერი კარგად იქნება. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ორ ვარიანტად და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ახლო მომავლის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები, თქვენი ნაბიჯები. ოშო ცენტარო გაიშალა თქვენთვის ორ ვარიანტად. ორ ვარიანტად. ასე რომ შემოკარგებო, დიდი მადლობა თქვენ რომ მისმინეთ და მიყურეთ და ლაიქეთ ვიდეო ქვემოთ, ვიდეოს ქვემოთ დააწყაპეთ, მოიწონეთ. ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, როგორც ამ ინფორმაციის სანაცვლოდ, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის.
პერსონალურად აროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ეს ინფორმაცია წერია ვიდეოს ქვემოთაც. გადახედეთ, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ, იმ აპლიკაციაში მომწერეთ და იმავე აპლიკაციაში მოხდება ჩვენი ჩართვა ვიდეოს ზარის საშუალებით. თქვენსავე წინას არ მომზადებულ შეკითხვების საფუძველზე გაიშლება ტარო და ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. აი ასე ვმუშაობთ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. მე პირადად ასე ვმუშაობ. ასეთი მომსახურება არის პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა არის ფასიანი. კარგით, მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და წარმატებები, ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.